თქვენი ზამთრის ზღაპარი კრისტალში იწყება. საკურორტო ზონაში, სადაც დასვენება და თავგადასავალი ერთიანდება. გაიღვიძეთ იქ, სადაც თოვლიანი პეიზაჟი შთაგონებად იქცევა. დაიმუხტეთ ადრენალინით თეთრ ფერდობებსა თუ ტობოგანზე და აქციეთ ყოველი წამი წარუშლილ მოგონებად. აქ ყველა საკუთარ ტემპს პოულობს. მნიშვნელობა არ აქვს პროფესიონალი ხართ თუ დამწყები. მთავარი ის თავისუფლებაა, რომელსაც ცრიალი განიჭებთ. მთელი დღის განმავლობაში ისიამოვნეთ თოვლის იდეალური საფარით ნებისმიერ ამინდში. თუმცა ზამთრის დღე მხოლოდ ცრიალით არ შემოიფარგლება. ეს სივრცე ნამდვილი დღესასწაულია ყველასთვის. გაატარეთ დრო ყინულის მოედანზე პატარებთან ერთად ან დატკბით ბუნების სიმშვიდით. იქნებ დროა ყველაფერი ცოტა ხნით დაივიწყოთ, ტემპი შეანელოთ და დრო მხოლოდ საკუთარ თავს დაუთმოთ. აუზი, საუნა თუ სპა პროცედურები ეს თქვენი სხეულისა და გონებისთვის გაკეთებული საჩუქარია. კრისტალში ხომ დასვენებაც თავგადასავალია. ზამთრის საღამოები მეგობრებთან თუ ოჯახთან ერთად ახალი ემოციების დროა. დატკბით მთის ხედებით, ითამაშეთ ბილიარდი და გაუზიარეთ ერთმანეთს დღის შთაბეჭდილებები მყუდრო გარემოში. კრისტალის საკურორტო ზონა ის ადგილია, სადაც ერთად ყოფნის ტრადიცია იბადება და თქვენი ოჯახისთვის უცვლელ ღირებულებად იქცევა. როცა ბაკურიანში ღამდება, კრისტალი ახალი სიცოცხლით ივსება. განათებული ტრასები და ღამის სრიალი სულ სხვა რომანტიკულ განწყობას ქმნის მათთვის, ვისაც ადრენალინი არასდროს ხლის. ხოლო ვისაც სიმყუდრობე ურჩევნია, სუფრის გარშემოს შეკრება და შთაბეჭდილებების გაზიარება საღამოს ყველაზე საინტერესო გაგრძელებაა. იპოვეთ თქვენი ტემპი იქ, სადაც დილა ოჯახური იდილიით იწყება და ყველას მრავალფეროვანი არჩევანი აქვს. მოიწყვეთ თავგადასავალი და აქციეთ ყოველი დღე განსაკუთრებულ მოგონებად. დაწერეთ თქვენი ზამთრის ისტორია ჩვენთან ერთად. ემოციური და ბედნიერი.